Kutaisis Sajaro Skolepshi, Etalonis Orietas Hrameti, Orietas Otsis Asalutli, Sezonis Pirveli etapis testireba chatarta. Intellect Championachi Chartua Kutaisis Municipalitetis Nebismieri Skolis, Merve Metzremiateda, Metertmete Classis Mosavleb Shedzlot. Etalonis El Skoleps Pirveli etapis testirebis or Method Stavazops. Online Anna Bechdi testirebis Sahit. Testirebis Methodski Tavat Skola Archevs. Pirveli etapis testirebas tit. Სკოლაში ეტალონის პედაგოგები უწევენ ორგანიზებას. Მეორე ეტაპზე გადასული მოსწავლეები ერთმანეთს ქუთაისის ეტალონი მოსწავლის ტიტულის მოპოვებაში შეეჯიბრებიან. Ინტელექტ ჩემპიონატში მონაწილე ყველა მოსწავლე, ვინც მინიმალურ ქულათა ბარიერს გადალახავს, ეტალონისგან სპეციალური სერტიფიკატით დაჯილდოვდება. დღეს 8 ოქტომბერს ჩვენ სკოლაში ტარდება ტური რომელიც განეკუთვნება ისეთ ინტელექტუალურ შეჯიბრებას, როგორიც არის ეტალონი. Აი, ჩვენი სკოლა გასული წლების განმავლობაში ღებულობს მონაწილეობას აი ამ ტურში და წარმატებითაც. გასულ წელს ჩვენმა მერვე კლასელმა ყველაზე მაღალი შედეგი აჩვენა მერვე კლასელებს შორის. Ამ ტურში დღეს მონაწილეობას ღებულობს 60-70 მოსწავლე ჩვენი სკოლიდან. ჩვენ ვიცით, რომ ეს პირველი ეტაპია და მინდა ჩვენს მოსწავლეებს უსურვო წარმატება, რათა გადავიდნენ მეორე ეტაპზე. დღესდღეობით მოიპოვონ სკოლის ეტალონის სახელი, შემდეგ ქალაქის ეტალონის სახელი და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, შემდეგ საქართველოს ეტალონი მოსწავლე გამოვლინდეს ჩვენი სკოლიდან. ეს შეჯიბრი ნამდვილად და თამაში ემსახურება აი ამ სწავლასა და განათლების კიდე უფრო გაღრმავებას სკოლის მოსწავლეებში. შეჯიბრში ეტალონში ვიღებ მონაწილეობას. ვფიქრობ, რომ ჩემთვის დიდი გამოცდილება იქნება ამ პროექტში მონაწილეობის მიღება. შეიძლება წარმატებას, ვერ მივახციო, მაგრამ ძალიან დიდ გამოცდილებას მივიღებ, რაც ძალიან კარგია ყველა ბავშვისთვის, არა მარტო ჩემთვის და წერტ ამ მიზეზე გადავწყვიტე მეც ამ პროექტში მონაწილეობის მიღება. მე მონაწილეობას ვიღებ ეტალონში, ძალიან მომწონს ესეთი შეჯიბრებები, რადგან ადამ ბავშვების სწავლას გაუსვებს ხას. ესეთ შეჯიბრებები ძალიან კარგია, რადგან შემდეგ მათ რო გაიზრდებიან, გამოადგება ძალიან. შეგახსენებთ, რომ ახალი სასწავლო წლის განმავლობაში ეტალონი ტრადიციულად საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტსა და თვითმმართველ ქალაქს ესტუმრება და 2019-2020 სასწავლო წლის ეტალონელებს გამოავლენს.